ტრაგიკული შემთხვევა ქობულეთში გამთენიისას სასტუმრო არმაში გაჩენილ ხანძარს 3 ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა, დანარჩენების გადარჩენა კი სამაშველო სამსახურებმა მოახერხეს. უკვე დასრულდა სასტუმროს მეპატრონის ანსამბლის ქორეოგრაფისა და მშობლების დაკითხვა, რა კომენტარები გააკეთეს საგამოძიებო უწყების დატოვების შემდეგ. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში რუსუდან აბაშიძე გვერდება. დიახ, მას შემდეგ რაც გამოძიების შეკითხვებს უპასუხა ჟურნალისტებთან, პირველი განმარტებები გააკეთა ანსამბლის ხელმძღვანელმა. გოგი მარღანია უარყოფს გავრცელებული სასტუმროს ხელმძღვანელის ბრალდებას, თითქოს უბედურ შემთხვევა ანსამბლის პედაგოგების გულგრილობით იყოს გამოწვეული. მისი ინფორმაციით საძინებელ ოთახში, სადაც გარდაცვლილი ბავშვები იყვნენ, ცხოვრობდა ასევე ერთ-ერთი ბავშვის უფროსი და 28 წლის ქალბატონი, რომელიც მცირეწლოვან ბავშვებს მეთვალყურეობდა, თუმცა ტრაგედიის დროს ის პირველ ხანძრის მომენტში პირველ სართულზე იმყოფებოდა და უკან დაბრუნებისას შენიშნა ალმოდებული, კვამში გახვეული ოთახი და სასტუმროში ხანძრის შესახებ განგაში სწორედ ბანატეხა. დასთან იყვნენ ესენი. ერთ-ერთი და 28 წლის გოგო მაგათთან. ის გარეთ იყო, ისინი რო არ ყოფილიყვნენ გარეთ, აქ ჩვენ სულ ყველა ამოვიწვებოდით. მაგენის ყვირილზე გავიღვიძე მე 5 საათს. მე სადღაც 3-ის მერე 4-ზე რო დავრწმუნდი, ყველას ეძინა, მერე დავწავს. სავარაუდოდ რა შეიძლებოდა კონდიციონერს ასახელებენ ბავშვები და ასე გონია ჩვენ. აბა ეგენი იყვნენ 11 წლის ბავშვები და ამათ სიგარეტს ვერ გამომაპარებდნენ, მაგენი მოწევა ჟერეთი. არ არსებობს ვარიანტი რა. 11 წლის ბავშვი რო იშვიათობაა რომ მით უმეტეს მოცეკვაა. ყველა შევიდა მოხურული იყო კარები, როგორც ყველას კარები იყო ის. ჩაგედით, რატო ჩაგედით? და ექსპერტმა ძალიან კარგად გადიღო სურათები, რომ ლოგინში იწვევს ბაში, ადიელაში გახოვული ბავშვები და იყვნენ ჩახრგულები ის. ჩაგედილობები რომ მაშინ ამ ფეხზე იქნებოდნენ, ან კარებთან იდგომობოდნენ და რაღაცა იქნება. მე გამომაღვიძეს რომ არ იქა ცეცხლი, ვიგიდიო და გამევიქეთ და უკვე ავტობუსაც არ მოგიდებოდა ცეცხლი, ეგ იყო მეტი არა. საპირისპიროს ამტკიცებს სასტუმროს მეპატრონე, ის ტექნიკური მიზეზით ცეცხლის გაჩენას კატეგორიულად გამორიცხავს და ამბობს, რომ უბედურება და ეს ტრაგედია სწორედ მშობლებისა და პედაგოგების უყურადღებობით მოხდა. სასტუმროს ტექნიკურ მდგომარეობაზე აკეთებს აქცენტს ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხელმძღვანელი. ის ამბობს, რომ ამ შემთხვევიდან გამომდინარე ქობულეთში ყველა სასტუმროს ტექნიკური მდგომარეობა და უსაფრთხოების ნორმები აქტიური ტურისტული სეზონის დაწყებამდე მკაცრად გაკონტროლდება. სვამდნენ დაბლად და ზევით ბავშვები იყვნენ ცალკე. იგი ისეთ კონდიციონერია რომ გეითიშება და მეითიშება. გახურდაო. არავინ არ იცის, მაგრამ გახურდა. ამბობენ ერთია, მაგრამ მეორე არის რომ ის ბავშვები იყო ჩაგედილი და ვერ გამოვიდნენ გარეთ. ვინ ჩაგეტა ახლა ეს ბავშვები? ეს აგასარბელი. მე ვიციეთ რა, მე იგა პატარა ბიჭია, მასწავლებელი. იმან თქვა რომ მე რო ავედიო, პატრულმა გააჩერე, მოვიდა და უთხრა რომ იქ ცეცხლიაო. რო ავიდნენ კარები გავწეხეო ის ბიჭი კანგალებდა და ბავშვები რო გამეიყვანა გადაარჩინა მასწავლებელი. და მე ჩემს ვამბობ რამეს, მე ბავშვები არ მომკვდარიყო და მე მომკვდარიყავი. იქ დაბლა იჯდნენ იქანე და სვამდე 5 საათი იყო.